ეთერში ახალი სამზადა უცხოეთში მიმდინარე მოვლენები. რუსეთში ოპოზიციის ლიდერების დაკითხვა გრძელდება. საგამოძიებო კომიტეტში დღეს დილით ალექსეი ნავალნი და სერგეი უდალცოვი დაიბარეს. ოპოზიციონერებს დაკითხვაზე 6 მაისის საპროტესტო აქციაზე პოლიციასთან შეტაკების სქემასთან საქმესთან დაკავშირებით მოწმის სტატუსით იბარებენ. დღეს ალექსეი ნავალნის ხელმოწერის ექსპერტიზა მოსთხოვეს, თუმცა ოპოზიციონერებმა ლიდერებმა გამოძიებულებს თავისი ხელმოწერის ნიმუშზე უარი უთხრა იმ მოტივით, რომ მას მოწმის სტატუსი აქვს. საგამოძიებო კომიტეტიდან ნავალნი ოფისში გაემგზავრა, სადაც სამართალდამცველები მორალურ ჩხრეკას ატარებდნენ. კორუფციასთან ბრძოლის ფონდის ჩვენი ოფისი გუშინ გაჩხრიკეს. წაიღეს ერთი მობილური ტელეფონი, რამდენიმე სიმბარათი, საბუთები და კომპაქტური დისკი. თან გამაფრთხილეს, რომ ჩხრეკა გაგრძელდებოდა, გუშინ სეიფი დალუქეს და დღეს ალბათ მას ცალკე გაჩხრეკენ. დაკითხვაზე გამოძიების მთავარი მიზანი ჩვენი დაშინება და დეზორიენტაცია არის. იმისთვის, რომ საზოგადოებრივი საქმიანობის ნორმალურად წარმატებისთვის შესაძლებლობა არ მოგცენ. შეუძლიათ ყოველდღიურად დაგვიბარონ, უსასრულოდ დაგვისვას შეკითხვები, მაგრამ ამ მეთოდით ვერ დაგვაშინებენ. მზადვართ გამოძიებასთან ვითანამშრომლოთ და ამასთანავე გავაგრძელოთ ჩვენი სოციალური აქტივობა. ნატოს გენერალური მდივანი პაკისტანს საზღვრის გახსნისკენ მოუწოდებს. შუა აზიის სახელმწიფოებთან სატრანზიტო ხელშეკრულების მიუხედავად ჩრდილო ატლანტიკურ ალიანს პაკისტანზე გამავალი მაგისტრალი სამხედრო ტვირთის გადასაზიდად ესაჭიროება. ნოემბერში მომხდარი ინციდენტის შემდეგ ისლამაბადმა ნატოს საზღვარი ჩაუკეტა. ამერიკულმა უპილოტო თვითმფრინავებმა პაკისტანში ტერორისტების პოზიციები დაბომბეს, რასაც 25 პაკისტანელი ჯარისკაცი ემსხვერპლა. მომხდარი შემდეგ ისლამაბადსა და ვაშინგტონ შორის ურთიერთობა დაიძაბა. Distant future expertise that we want as many options as სურს პარტო არჩევანი გქონდეს. უდავოა, რომ ავღანეთის მისია დასასრულს უახლოვდება და ამიტომ ლოჯისტიკის მიმართულებით პრობლემები მატულობს. ჩვენ ტრანზიტი გჭირდება, მაგრამ პაკისტანმა გზა ჩაგვიკეტა. მოლაპარაკებები კი უშედეგოდ დასრულდა. იმედი მაქვს პაკისტანის სატრანზიტო გზას ისევ გახსნას. ალქაიდასთან ბრძოლაში იემენის არმიამ მნიშვნელოვან წარმატებას მიაღწია. სამხედროებმა ორი ქალაქი დაიბრუნეს, რომელსაც ბოლო ერთი წელიწადი ტერორისტული ორგანიზაცია აკონტროლებდა. იემენის სამხედრო ოპერაციაში მონაწილეობს შეერთებული შტატები. ამერიკული უპილოტო თვითმფრინავები ტერორისტების პოზიციებს ბომბავენ. ესპანეთში უკვე მეორე კვირაა. მაღაროელების გაფიცვა მიმდინარეობს. არც ის მონაწილეების სახელმწიფო დაფინანსების 64%-ით შემცირებას აპროტესტებენ, რის გამოც ბევრი მაღარო იხურება. პროტესტის ნიშნად მაღაროელებმა ჩრდილოეთ ნაწილში ავტომაგისტრალებზე ბარიკადები აღმართეს. პოლიციის გამოჩენისთანავე კი ამბოხებულებმა მთებს შეაფარეს თავი და სამართალდამცველებს თვითნაკეთი ყუმბარები დაუშინეს. საპასუხოდ პოლიციამ მცდელმდენი გაზი და რეზინის ტყვიები გამოიყენა. თურქული კომპანია სანერსპრესის თვითმფრინავი ბუქარესტის აეროპორტში ერთსტრემალურად დაეშვა. მიზეზი ბოინგში და 37-ის ბორდზე მომხდარი ჩხუბი გახდა. თურქეთის ორმა მოხელართემ ბორტგამძლებელს სასტიკად ცემეს. ლაინერი ფრანკფურტიდან ანკარაში მიფრინავდა, თუმცა ეკიპაჟი იძულებული გახდა ფრენის კურსი შეეცვალა. თვითმფრინავი აეროპორტში უსაფრთხოდ დაეშვა. ბორტგამძლებელი საავადმყოფოში გადაიყვანეს. ჩხუბში მონაწილე მგზავრები კი დააპატიმრეს.